მეათე გაკვეთილზე ჩვენ ვისწავლით თუ როგორ უნდა გავაუქმოთ ჩვენთვის არასასურველი მოდული. დავუშვათ ფორუმი. შევდივართ ფორუმ და ფორუმში რომ შევალთ, ვაჭერთ უდალით მოდული. ამოშალოთ მოდული. აქ ჩვენი საიდუმლო კითხვა. რა ქვია ჩვენს ცხოველს? ჩვენ რეგისტრაციაში დავარქვით ცუგა და მოდული უკვე არის ამოშლილი. ჩვენ ამოშალეთ ერთი მოდული. მოდით კიდე ამოშალოთ. იგივე პროცესი არის რაც როგორაც ამოშალეთ ფორუმი. ბლოგიც ამოშალოთ. ან სტუმართა წიგნი. საიდუმლო კითხვაში იყო ცუგა. ისევ წერთ უნდალით მოდული. სტუმართა წიგნიც ამოშლილია. ფოტოალბომი. თქვენ შეგიძლიათ რომ დატოვოთ ეს ყველაფერი თქვენ საიტს, მაგრამ რომ იცოდეთ, იმისთვის არის ეს გაკვეთილი, თუ როგორ ამოშალოთ თქვენთვის არასასურველი მოდული. აი, აქაც დააკდა საიტის მენიუში, რაც ჩვენ ამოვშალეთ. ბლოგიც ამოვშალეთ. ცუგა. უდალით მოდული, ოკეი. და ვამოწმოთ. აი, გაქრება ახლა ბლოგიც. აი, აღარ არის უკვე ბლოგი,